saat yani oraya yatırılan sayıda o komentarı da kalmıştır. Devrin hakkı konuda anlayınlar. Devrin hanım böyle şey bir tanesi. Benim ulaşlar etim akrab. Eski arifesi de görme de bir ekalı ve ekalı. Simzere de kaçtım bu indi al. Benim ulusuna oluyor. Ne kısım eri de savuruyor. Asıl on kadar el satayım. Benim konuda çelik analizi o komentarı. Çek tantalı çatmıyor. Evi de estetik alak etti. Hep ama kakoyla suçlu bu indi al. Fahari çelik cevap. Bravo Jamiro, Bobo Mičevi, Tetsi Kabevi, Daši Šedek, Daši Šedek, da to je bako maškara, čuli da dramaturgi ali sve švenci. Tare buli kvela na vas, kad se bili okupire buli, da se li naravitari garantijevi, jak sa ita naravitari dijavoli. Tak malo da bi, a iz koja dženi su mali sad, da me si ja mono skreta sa ovanim prvom, ti rusnev, surad su ušli, to mako rebrev se razreši tvar. Iki ve ili jasno bili ragitka, da izgleda karo. Čega da ga hare babim da magram, tak tebi, kome rad zel, saši ne leba. E ne onda da ga zel, kad su nas razumla do eba. Kako je onda vas heli zubreba, ko ablikom slom, demokrati za sve, su demokrati vana, kje sama šeg. Hajmo da ga da onda da se. Egoli će mi zrit sa zuba do eba, misulja i mazoram derom, politikuri kultura, kvetrisa, arari sa kamarisi i mislisom, ორგანული განვითარების გზა იქნას შემოთავაზებული, რომელიმე პოლიტიკური ძალის მიერ ცალკე აღებული. მე იმაზე საუბრობ, რომ თქვა თუ ხუთი პარტია გაერთიანდება, ხუთზე მეტი შესაძლებლობები გაუჩნდებათ, ან ინტელექტუალური პოტენციალი გახუთმადდება. არა. ჩემი აზრით, საზოგადოებამ უნდა იტვირთოს სწორედ პოლიტიკური ძალების გამოფხიზლება და გარკვეული ორიენტაციის მიცემა მათთვის. ჩვენი პოლიტიკური ძალები ხომ დღეს პრაქტიკულად საზოგადოებაში საყრდენ ფენას ვერ პოულობენ, უფრო სამწუხარო რომ არ შეძლიერდნენ. ისინი მიმართულნი არიან ერთმანეთთან კამათისკენ, ხელისუფლების ნაკლის გამომზეურებისკენ, მაგრამ თავად, ნუ აი მეორე მხრივ ობიექტურობა ის გახლავთ, რომ საშუალო კლასს შეგნებულად ხელისუფლება ეწინააღმდეგება რომ ჩამოყალიბდეს. ჩეგი უკოვართა იმედად ცივილიზებული ცვლა ხელისუფლების არ ხდება. კიბოტონო, ნაჯახებით, კეტებით ყოფილა ისტორიაში ხელისუფლების შემოქმედება. მაგრამ 21 საუკუნეში, 21 საუკუნეში ჩვენ მეზგონია რომ ისე იპოდრომიდან უნდა გამოქანდეს და რუსთავის გამზირზე პარლამენტის შენობა აიღოს, ცოტა ხანი კიდე მოითმინოს საკუთარ პოლიტიკური ცნობიერების მომწიფებამდე. რადგან ვიღებთ იმას, რაც უკვე გვაქვს. სახელების ცვლილება ხელისუფალთა რიგებში არანაირი შედეგის მომტანი არ არის, თუ საფუძველი არ იქნა აბსოლუტურად განსხვავებული იმისაგან, რასაც ჩვენ დღეს უყურებთ და რითაც დღეს ვარ ისინი უკმაყოფილო. ხო, ხო, ხო. დაგახსენებთ 2003-ის ნოემბრის საერთაშორისო მიერი შეჭრა, მას შეწაკაშეს არა ნახოს, რომელიღაც ქვეყნის ჟურნალისტმა კითხა, რატო ძალის რატო იყენებ, რატო ჩამოაგდეთ. ხალხი იღუპება, ბევრი გაჩერებულიო თავს უკლავს, პენსიონერები უჭირთო, ხალხი იღუპება და ამიტომ გავაკეთეთ ეს ძალს. ანუ დღევანდელი გადასახადიდან დასაკვირველია ყველა ჩანაწერი იმ დროინდელი არის სიცხვილი ისე იმათი ის ამ განცხადებებს აკეთებს. აი ეგეთა ის რიც ითხოვდა რომ იპოდრომიდან დაძრულიყვნენ, ფიქრობდა იმაზე რომ მას დაიღუპება, ხელდება ამბერეს დაიღუპა. ჩვენ ხო გავიარეთ ეგ გზა. კი გავიარეთ, მაგრამ ხო შეიძლება წრეზულია რომ სულვილი არის სამისი, რადიკალიზება მოხდა. 2003 წლის და 2008 წლის სააკაშვილში თუ მასხოვებას ვერ ხედავთ, მაშინ მასოსულეთი არის შეიყვანდა ვის გამოიყვანთ ერე იქიდან. მაგრამ ამ ხუთწლიანი დეგრადაციის გზა ჩვენი ხელისუფლების, ხო ჩვენ თავს წინ ხდებოდა. ამდენი უსამართლობა ხომ ძუმარებით იყო მოცული ძალიან საზოგადოების მხრიდან. იშვიათი გამონაკლისების გარდა. ხომ ინდივიდუმებზე არ საუბრობ. ის უბედურებაც კი რაც სამაჩაბლოში დატრიალდა, ხო? Ну, იყო ეიფორია რაღაც, აფრიანი, ორკვირიანი და ჩატყალიბდა საზოგადოება. ყოველდღიური ტკივილის განცდა და ამ ადამიანების დახმარების მუდმივი ინსტიტუტები
თითოეულობა, რაც ნებაყოფლობით ჩამოყალიბდა და არაიმე დავალების საფუძველს. ანუ ჩვენ თანაგრძნობის და შესაბამისად რეაგირების მექანიზმები საკუთარ თავში მოხდა სახელმწიფო ჩვენ. არ შეიძლება მიძინებული საქართველო. უნდა დაიღვიძოს ჩვენმა ქვეყანამ, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ შვილებს ძალიან ბევრი აუგი არ ჰქონდეთ საქმე. ჩემთვის უკვე შვილი შვილებს. დღეს საბადობა მეგონა ხალხი გამიზებულია. გამიზებული კი არა, თვალები დაწვეტილია იმ უბედურობისგან, სადაც მაგრამ მაინც საზოგადოებრივი თვალსაზრისით ეწუნებ ისეთი უძრაობაა. როდესაც მოვაიდები ბიძანებს, რომ ხალხს არ უნდა არჩევნები, ეცხადია, მას ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ვის არ უნდა არჩევნები, მე კარგად ვიცი და ეს ხალხი არ გახლავს. მაგრამ მეორე მხრივ, რა გააკეთოს ხალხმა არჩევნებისთვის, ამას ბევრად მეტი აქტიური მუშაობა უნდა, როგორც სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, ასევე პოლიტიკური პარტიების მხრიდან. დღემდე ხომ არავინ არ დამჯდარა და არ დაუწერია ის კოდექსი საარჩევნო, რომელსაც ქვეყანა შეიძლება გადარჩეს გამოყენების შემთხვევაში. ეროვნული დადიან ცხენას ყველანი ოფისებში, მოსახლეობასთან არავინ არ დადის, მოსახლეობა ინფორმაციის წყაროს მოწყვეტილი აბსოლუტურად, სატელევიზიო სივრცე მხოლოდ მათ დეზორიენტაციას უწყობს ხელს და გაუგებრობაში ამყოფებს საერთოდ. გაზეთი ძვირია ჯერესეთი და მერე არ მიდის ჩვენს მოსახლეობამდე. არ არის ეს რუსთაველის მოედნა, თავისუფლების მოედნამდე საქართველო. საქართველო ბევრად დიდია საბედნიეროს, მაგრამ ამ საქართველოში ხო მისვლა უნდა, თქმა უნდა, გაკეთება უნდა. საქართველო უნიკალური ქვეყანა, ძალიან ჰგავს საბერძნეთს, საბერძნეთი იყო ასე. საქართველო თბილისია, ყველა აქა. ოდჩემ ნაპროგრამი შემოიყვანო. ისმენ დიახეთერში ხარ? მოგესალმებით. ბატონო სოსო კილო ცალსახალწოს. დაესწარით მრავალ ღეგრძელი იყავი თქვენი სანაჭკრიანი ხალხი ჩვენ გვიუძება. ბატონო დავით აკუფარდია, დაანხო არ გამიკითხოთ. შეკითხო მაგდიეს სოსო და მაგამ რაღაც მინდა გიქხრათ. კი ბატონო. წინას კომარი ყავდა თქვენ მოგაიდეთ. კი ბატონო. დაანხოთ. ანუ გვეღადავებით მაგ ეკრანიდან, ან მოგვეცით საშუალება, რომ პირდაპირეთ ეში მიგვემართა ნოღაიდელისთვის. პირველი კითხვა მქონდა ნოღაიდელი, ალბათ გისმენ და ახლა მინდა უთხრა. რას იზარდა ის ხელისუფლება, რომელმაც 7 ნოემბერი მოაწყო? ბავშვებული იყო თუ არა იმ ხელისუფლებაში? დღეს ის ხელისუფლება უნდა იჯდეს ციხეში თუ არა? და რატომ მოიყვანა ნოღაიდელმა ეს ქვეყანა 7 ნოემბრამდე? რატომ არ უსვათ იმ კითხვებს, რას უნდა დაუსვათ? მეორე ერთი, ნოღაიდელმა სახელმწიფო ხარზე გაიკეთა გულის ოპერაცია. ეს ისეთი დიდი ფული ღირდა მეტი რვაში და დღეს იღატაკის ზღვას ქვევით პროგრამაში ჩაიხედეთ, რომ სადაც ხარ შეულებიან უშვილობის, ქურმალობის ხარჯებს არ აგინაზღაურეთო. ამთავრობას ეს ღატაკი ხალხი არ ჭირდება, არამთუ მისი გამრავლება. ეს ხალხი უნდა ამოწყვიტონ, რომ არ გამრავლდეს. და ჩვენ აი ასეთ ხელისუფლებაში დღეს მოდის გათახცირებული ბურჟუაზე და ნოღაიდელი, რომელმაც ეს მთავრობა დააქცია, ისინი უნდა იძნენ ციხეში. მათი ადგილი მხოლოდ ციხეშია და არა ხელისუფლებაში. ეს არის ჩვენი ხალხის მოსაზრება და დაანთხოთ, როცა მოიყვანთ ბურჟუაზეს, ნოღაიდელს და ძმათა მათა, ჩვენ მოგვეცით საშუალება, რომ პირდაპირ ეში არ შეიძლება ბევრი ხალხი შემოიყვანეთ, რომ ბევრმა ხალხმა დაუსვას კითხვა, როგორც არის საჭირო და არა ისე, რომ იქიდან აქედან ზარები არ შემოდის ქვეყანას. ბატონო, აღარ შემოვიდა. ბატონო, პეტრე, აღარ შემოვიდა მეფე. ჩვენ მართალიც გამდებით. არ შეიძლება ყოველთვის ჩვენ ხელისუფლება ვცვალოთ კაშკანდურებით და მიტინგებით. ჩვენ არ აგვაქვს ის კანონი, არ იღებს დღეს მთავრობა კანონს, რომელმაც უნდა დაარეგულიროს ქვეყნის მართვა. ჩვენ არ აგვაქვს ქვეყანა. თუ თქვენ ვინმე გონიათო ჩვენ ქვეყანა გვაქვს, ძალიან შემსახართ. მე უბრალოდ იგივე მოქალაქე, რომელსაც არ ამაქვს ამანაირი უმაღლესი